კაროჩე, აი კბილები მიწაკწაკებს რა. აი ესე იგი 4 ოქტომბრის გადაგორებას როგორ ველოდები, იცით, რომ აი რომ მორჩეს ერთი 4 ოქტომბერი, რომ აი რაც მინდა რომ ვთქვა რა, აი მორატორიუმი მაქვს ეხლა გაღებული და ცოტა გაჩერებული ვარ. ოხ, როგორა ვარ, აი კალიაგინი რო თამაშობს, მე ჭოჭა ის ბრაზილი, გახსოვთ კინო რო იყო? Я тебя так поцелую, я так поцелую. იმას ჯიგარხანიანზე რო იძახის. ჯიგარხანიანი თუ გახსოვთ რა ეგ ფილმი რა, მოკლედ რა. აი მოკლედ რა, უხ რა პოსტს დავდებ უბრალოდ რა. რამდენი ნაბოლზანს უნდა ვაგინო დედის ტრაკი რა. მოვიგეთ იქ ერთი მორჩეს ეგ ამბავი რა. ერთი ეგ ამბავი მორჩეს რა. საწყალი რა, უბედური ქვეყანა ვარ ჩემი რა, ამდენი აგენტი აქედან და იქიდან, ეს ნაბოზრები ესენი, ეს დედამოტყნულები პროსტო რა. ცხოვრებას იწყობენ ტიპები ბოზობით. პავიასკის მკერავი დედამოვტყან მაგათ. უკვე ვეღარ იტყვი, რომელი უფრო მეტი აგენტია, რუსების თუ ამერიკელების ქვეყანაში. სერიოზულად გეუნი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საბჭოთა დროინდელი ხო დაბერდა და სიბერით მოკვდა რა. ამიტომ ბევრი ცოცხალი აღარ არის დარჩენილი. და ძალიან ბევრია ბებრები. და იმათ ამერიკელ ნაბოზრებს ყავთ შეკრული უკვე საშუალო ახალგაზრდა და საშუალო ასაკი რა. ყველაზე უფრო ქმედითი ნაწილი საზოგადოების. მაგ ბოზიშვილებს მაგათ. ისარგებლებს ქვეყნის გაჭირვებით და.